აი ძალიან ნერვიულობ სანამ პედიატრთან შევორო. აი იცი რა მაგიჟებს ხოლმე. აი ყველაზე ძალიან იმაზე ვგიჟდები. აი ბავშვს რო რაღაცა ტკივა და ვერ გაგებინებს ხოლმე. შეიძლება შოკში ჩავარდო ხოლმე. აუ საშინელი და შენ იცი ჩემი ბავშვი ორითვის რო იყო პირველი სიტყვა თქვა ყურიო. კაი რა ყური. ხო ყურიო და თურმე ტკიო და პატარას და ვერ გაგვაგებინა და გამწარა და გვითხრაბა რა სიძაო და ტკივი. კეთა. მე კიდე ჩემი დათუნას გამო ვარ მოსული რა. გოგო რატო რა მეჭირს? გოგო მთელი დღე ტელევიზორთან ზის და საინფორმაციოს უყურებს მაგიჟებს. გოგო იცი რა უნდა ქნა ჩემი მეგობრები სოეგრიშები და მართლა ჭრის უნდა წაერთვა პულტი და ოთახში გამოკეტო ეკუ. გოგო გამოვკეტე ეგრე ოთახში და მე იქნა მთელი დღეები ყირა და პოლიტპატიმარი ვარ პოლიტპატიმარიო და რა ვიცი რა ამ ოპოზიცია მაი საერთოდ გააგი. წვანილი ვერ ვაჭამე, წვანილი ჩემ ბავშვებს და ღოღნოშოს აჭმევ, წვანილი არ პირველი. წვანილში ყველაფერია თურმე, გესმით? აქ რაზეა საუბარი. გოგო, შენ იცი ჩემი მეორე ბავშვი რა პრეტენზიულია, გამაგიჟა. ფაფებს და სუპებს ვაფშე აჭამს, მარტო ხინკარი, წოადი, ქაბაბი, ოსტრზე და მუჟურზე გიჟდება, ნა მამამის გას ყველაფერში რა. მოიცეც, ძრა მხელა შენი პატარა. გოგო, ეკოსკოპია ზე ციკურის მიჩვენა. ჯერ არ დაბადებულა? არა, და მე ცეგმიკურს ჯერ არ დაბადებულა და რა პრეტენზიაა და ეგრო დაიბადებ ხო წარმოგიდგენია რა დღეს ჩამოვიდა. მე მუჟუჟი უყვარს. გიჟდება. კვეთ იცით რომ სხვათა შორის მუჟუჟი რომ მხოლოდ მუჟუჟი არ ყოფილა. მუჟუჟი ყოფილა პირველი წყარო ვიტამინების, რასაც თურმე საჭიროებს აბსოლუტურად ყველა ბავშვი ზდასრულას. ეს იცოდით? პირდაპირ წერი აქ უწერიათ ფეცნიერებს. არ გვაინტერესებს. ეს მსდებდა რა მსდებდა. აკეთე ჩემი ფეხი არის ქება ამექიდან მეტი. არ მოვალ. აუ იმიტომ რა რომ ხა ბავშვი სიცხე კონდა ეგ თერმომეტრმა თაჩოენა რა და ეხა რატო კონდა ეგ მეზობელმა თამიხსა და მითხრა რა ანუ ისე ტიტული კანადაზეა ეზოშია მე რა უნდა მიმეც არა დამელევინებინა ეგ ნათესავმოც მითხრა და დედათ რო არ ვარ გიორ ეგ ჩემმა დედამ თიმაც მითხრა და მოდი ამასა რა პენჯი მოვიდე ეს დედა და მეც დედა. მოკრა დავიწაბე. შემდეგია. ამე ვარ ხაშა. ის წამს რაღაცას ეკითხავ რა. მიდი, მიდი გოგოშკა. იცით რა მაინტერესებს უკეთ რაოდ. ბავშვი რომ ჩაისვრის, ანუ წყალით და ბანაჯობიათ სველი ხალხს ახოცით გაწმენდა. სველი ხალხს ახოცი გამოწავ შენგენაცონა. უნდა დავბანოთ, დაბანაჯობია. დავბანოთ ხო? დაბანაჯობია. ხო გითხარი? ანუ რატო გითხეთ, იცით? Facebook-ზე დედების გვერდზე დაწერეს რომ როგორ უნდა მოგავაკეთოთ ცოტა ზუსტად თქვენაირი პასუხი ძალიან ბევრმა დაწერა. რა ანუ წყალით უნდა დავბანოთ. და სხვათა შორის წყალი რომ მხოლოდ წყალი არ ყოფილა, ეს იცით? წყალი არის თურმე პირველი უებარი, წამალი აბსოლუტურად ყველა დაავადების დროს. შენა დედამ ფილმა. ყველა დაავადება. აა, შაკი კი წყლით მოირჩინა და კუწყლული. აუ, ნინი, შენი ჯერია. ეს იცოდი, პირდაპირ წერე ბრიტანი მეცნიერი ეს უწერია. მომძალი, მომძალი. აქ პირდაპირ უწერია, თუ ეს ყლება ჩატარებული. აუ, ექიმო, ის რა უნდა კითხოთ? აი, თქვენ რომ მითხარით, ბავშვს ჰაერი გამოუცვალეთო. ხო. აი, საფენს უცვლით ძალიან მარტივად, მაგრამ აი, ჰაერის გამოცვლა როგორ უნდა? აა, ცოტა თული ვითარება. ესე იგი, აა, რას ვაკეთებ? ესე იგი, ჰაერის გამოცვლა ნიშნავს. დიახ. ბავშვის საყვარას ან თაში, ან ზღვაზე. აი, ეს არის ჰაერის გამოცვლა, შეგიძლიათ. მართლა? აი, გამოუცვლი და აუ, კიდე მოკითხა, იცი? საფენების გარდა კიდე ერთი შეიძლება ბავშვი დაიცვა ფისებისგან. რატო არ გიდათ საფენი რას ის? აუ იცი რა, აი ყველასაცვია საფენი, რაღაც ცოტა ძალიან მეგოიმება იქიმო და რაღაც. აი ცოტა მე საფენზე კარგი ჯერ არ მეგონილა და მეც აი თავთან აი დავერცხეთ კიდე, აი პროსტა ძალიან გიჟდედა, ვარ და მინდა რომ ყველაფერი ძირფესვენად გამოკითხოთ. იცი რას დავაკვირდი ამ ბოლო დროს? აი ხელში რომ ამყავს ჩემი პატარა, ეგრევე იწყებს ტირს და როსო ეგრევე ჩუმდება. აი რისიბრალი უნდა იყოს რო ხვდები რა. აა მაინც როგორ აძინებთ ბავშვს? აბა როგორ გიჩი რა? აი როგორ ყველა ჩოლობა რომ მაჩვენოთ როგორ გიჩიოთ? აი თუ შეიძლება რომ მაჩვენოთ, აი როგორ გიჩიოთ? აი ესე
Ich bin nicht so gut. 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 Ich bin nicht so Chadis Fili, Kompila Turme, Irveli Zamali. Erst jetzt so, die Tvero. Chadis Garesche, Babschi, Turme, Arpuzion. Holot Kmari, Arkopil. Ah, pirda piri, Klevac, eria psychologie, bistro. Kmari, arachwe ule brivie, bavshis gasachenat. Es aris, pirveli saishualebad, aramato bavshis gasachenat. Kmari, asevi, arachwe ule brivie, bazarshi gasachenat. Rogorz, dam khmare subjekti. Es aris, pirda piri, uceria, tak, mecnierebs, da. Aramato dapo, rogorz, bohmis gadmosat, ai dasatsleli, ai ragatsa, skasalanzhi subjekti, asevi. Ասել է ձալեն կարգի է, կմարի մուցլիստ կիվիլիս դրոս, այս է դախվիո կմարի, ա գորգոլավ է, այս է դա գորգոլավ է, կմարս դա մուցլիս կվեվիտ այկ կվետանած իշի ամոյիտ է, խուտմեպի, Mastitebis, Mastopathiebis, Kutschkwäscha, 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 Sankwäbiti, Prozessebis, Drosta. Es ist ein Ruzari, Tama, Britannel Metzniere, es ist Glevi Schedegebi. Pardon, Schegit, Retro Tavi, Dagwane, Bot. Da Tavi rompt Irvelia, sagt ein Mammutrevelis, System, Kontrollis, Dros, es ist ein Nizzo. Die Tavi, Ari, Erta, Deti, Organe, Romelmatz. Gana pirobam tlianis xeulis struktura. Khoda ayek tavi akhvadet ekhla tken ra. Gamarjoba. Polo winari? Polo me var, mara rikshi pirveli var ise. Tkveni bashia. Diakh. Eseti qavt. Diakh. Rogor qavt. Meugli ak aris? Ak ar ari, me moviqvani dges ari tsalda. Ase gide, ak tskhorobs tu chamasulobi. Albat ikhera kishobs. Qvelaze zan. Cha. Այ լով պիքրով հա, այ հիալ ուրատ հա, այ դամբերս պիքրով խամեր, այ բավշվի արես իմենը բավշվի հա, Հա, բավշի է, բավշի է, ատարա, հա, խոտը մագսվամով մեծ, անու, ատարարու է, խո, բավշի է, առադա, իմենը բավշի է, խոտարը սոխարելի։ Սա ուբրովտ կալվատոնելու այդ ձան էր ուլուլի, սանամակով իտարը Դետա թու դետա արարիս, այս խվա վինշեից լեպա, իխոս թու արա դետա։ Իսիտ հաշիմ դգոմարովս պրոբլեմա, այմ դղուպեպս վեր վարջավ թերտմանիսկան իսը գվանան, թան պրոբլեմա հաշի է, իսիտ էրդի բիչի ադա մեորը գոգո։ Մոյից առացում, էրդի գոգո ադա մեորը բիչի մայից վեր Բիչի դապլի ուսետ։ Այս չի ծամեջ ուգր դավապլի ուսո։ Այս աղեբավի արիս,
და შუბზე წავუსავთ პლუსს. თუ კიდე გადაჭირე გოგოს მინუსი წავუსვიგენაცვალეთ და პლუსი მინუსი გაარჩევ ჩოლებლებს. აა, პრინციპში ხო, პლუსი იქნება ბიჭი. აჰა. და მინუსი გამოდის გოგო. მე მგონი უგებდეს ვარეს. აა, მაგარია, დაგმაყოფილი ვარ. დაგმაყოფილი ვარ. მართლა არ მეგონა ეს დაგმაყოფილი ცხოვრება. დაგმაყოფა ნახონ. აი, თითო გოგო არ ჩა. გოგოები. ჩავი შემდეგ წავუსვი, წავუსვი. ესა ჯემა ხუცურაული. აა მე ვარ ჯემა ხუცურაული. თქვენ ვერ იქნებით ჯემა ხუცურაული. აა ესა мама ჩემია ჯემა ხუცურა, мама ჩესა ჯემა იქნება. 4 წლის არის мама. აა ჯემა ჯემალიკოზე მეუნები? ჯემალიკო ალბათ. ჩვენ ოჯახში ყოველას ჯემალი ქვია კაცო. მართლა. გამიხარი. მომწონს ჯემალიკოის. ჯემალი ჭკუასელი. ჩემი ოჯახის ძალიან ახლო მეგობარია, ძალიან მე და ჯემალი თავის დროზე კურნალობდით კეჩხობში ერთად ოსტეოხონ დროს. ძალიან კარგი იყო და დაანგრიეს სამწუხარო და ჯემალის დედამ ცისტიტი მომირჩინა მე სამ სეანსში. პირველი სპეციალისტი იყო სხვათაშორის ევსსერში. ეს როი გამდია საუბარი ეს და მე აურიეს უბრალოდ ყველაფერი. ბალეოლოგიური კურორტი აი მუშაობდა მეორე სართულზე, თქვენ გეცოდინებათ. ვიცი, ვიცი. ძალიან საუკეთესო პიროვნება ეს ექიმის თავარი ის რაც არის, ცუჩერბლო. პიროვნება უნდა იყოს. კი ბატონო, კი ბატონო. მე რე სხვა დანარჩენი. გასაგებია. აჰა, წაბლი. აბა აა გაგვაწუხებს წაბლი. არა, არა, რა გჭირდება? არაფერი არ გვაწუხებს, უბრალოდ კონტროლზეა მოსული და კონტროლზე ვართ, ჯებალიკო? გასი, კინეული ხო არ არის? არა, რამზანგენაც. ცოტა ზერვიულობს და ჩვენთან როგორ ეკადრება. ესე იგი სანათი მინდა ეხლა. სადა არის სანათი კინეული იქნება? აი, შეიძლება ბავშვი შეჭარბი. არ გინდა სანათი რა, გეხვეწებით რომ სანათი კინეული ბავშვი ზერვიულობს. კი, ხედავთ. კი, შეიძლება. სახა ძალიან ნერვიულობს და აა ესეც ხარ იქნება ეს ხოშები ხო ეს ალბათ არ იქნება ხო აბა გააღე კარგა ჯემალი კოპი აა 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 ასე აა ბავშვმა უნდა ხო ბავშვმა აცა გასაგები კარგად არის ბავშვი კარგად არის ხო არის ნერვიულობ ყველაფერი ყველაფერი კარგად იქნება ასეგები ბატონო ყველაფერი კარგად არის ესე იგი ეხა მინდა მე რა ა ფიტეს მოусვინოთ. ფიტები ხო არ ტკინეული ხო არ ძალიან ნერვიულობს. არანაირი ტკინეული არ არის. არა, ხოში არ ხდება. აბა, ჯემალიკო. ის უთქი აბა. აბა, არის უთქო ჯემალიკო ცოტა ხანი? აჰა. მე კი ბოთროს დროვიკუტებ. თქვენ აქსიჯა, გენაცვალე, არა, ბავშვი ჯავმე, ბავშვი ხო? ხო, უბრალოდ ნერვიულობს და ყველაფერი აქვს კარგად ბავშვს. ბავშვს ყველაფერი კარგად? ხო, კი, ეხა ისა ნერვული სისტემა ჩაკუჩი. ჩაკუჩი, აუ ჩაკუჩი არ გინდა რა? ხო, დარგაზე კინეული იქნება, ნერვიულობს ბავშვი. ძალიან ნერვიულობს, დარგი და ჩაკუჩი. აი, აი, სახაზავი. სახაზავი? სახაზავი, სახაზავი კარგია. სახაზავი ფერი. მოდი мама, მოდი. აბა ჯემალიკო. აბა мама. ვამოწვენთ რეფლექსებს. მეტი არაფერი. მეტი არაფერი, мама, არ გეშ არ შეგეშილეს. არაფერი. 1 2 3. აბა ჯემალი. აბა мама, არი ნერვიულობ? აბა ვამოწვენ. არი პირო мама, არი ნერვიულობ. 1 2 3. აი ხა შენ იყავ. არ ყოფილვარ. შენ იყავ. არაფერი. ნერვიულობ. მაპატიეთ რა, მართლა ნერვიულობს რა ბავშვი. ნამუსი რა გამხარა კაცი ხარ კაცო? მართლა მაპატიეთ რა. მაპატიეთ. ჩვენ აცრა გვიწევს დღეს, ხო? რა გვიწევს? აცრა. აუ არა, ვერ გავიკეთებ აცრას. თქვენ არ იკეთებთ? არა, არა, ვერ გავიკეთებ მას. ბავშვი. კაი мама, ნუ მარცხენ. აუ არა, ვერ გავიკეთებ მამას. აუ ვერ გავიკეთებ. არ იმუაო, არ იკეთებ. არ იკეთებ. აუ არ მომიკარო, ადამიანი. არ მომიკარო. აგერი არის ფელი. აცრას ვერ გავიკეთე, არ უნდა გავიკეთებ. არ დაგეკეთებ, გაიგე რა. მაგრამ ამაო. ვერ გავიკეთებ მას.